ევროკომისიის მიგრაციის და საშინაო საქმეთა გენერალური დირექტორატი წერილს უგზავნის საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრს მაკა ბოჭორიშვილს. წერილში დირექტორატი მოითხოვს განახლებული ინფორმაციის მიწოდებას კომისიის რეკომენდაციების შესრულების თაობაზე, ან თუ ჯერ არ განხორციელებულა ისინი სათანადო ზომების მიღებას კომისიის რეკომენდაციების შესასრულებლად. წერილს თან ერთვის რეკომენდაციების სრული სია, უზრუნველყოს და დაიცვას საქართველოს ყველა მოქალაქის ფუნდამენტური უფლებები, მათ შორის შეკრების, გამოხატვის და გაერთიანების თავისუფლება, გაუქმდეს კანონი უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ და პაკეტი ოჯახური ღირებულებებისა და არასრულწლოვანთა დაცვის შესახებ და გადაიხედოს ადამიანის უფლებათა ეროვნული სტრატეგია და სამოქმედო გეგმა, რათა სრულად იყოს დაცული LGBTIQ პირების უფლებები. შეუსაბამოს საქართველოს სავიზო პოლიტიკა ევროკავშირის სავიზო ვალდებულებების მქონე ქვეყნების სიას, გააძლიეროს ქმედებები თავშესაფრის მაძიებელთა დაუსაბუთებელი განცხადებებისა და ევროკავშირის ქვეყნებში არალეგალური დარჩენის შემთხვევების წინააღმდეგ, შექმნას აქტივები დაბრუნების და მენეჯმენტის ოფისები და გააძლიეროს ძალისხმევა აქტივების მოძიების, გაყინვის, მართვის, კონფისკაციისა და განკარგვის კუთხით. მიიღოს ახალი ანტიკორუფციული სტრატეგია და სამოქმედო გეგმა. შეცვალოს კანონი ანტიკორუფციული ბიუროს შესახებ, რათა შესრულდეს ვენეციის კომისიის ძირითადი რეკომენდაციები. შეუსაბამოს პირადი მონაცემების დაცვის შესახებ კანონი ევროკავშირის სამართლებრივ ჩარჩოს. წერილში აღნიშნულია, რომ კომისია შეაფასებს რეკომენდაციების შესრულებას ვიზის შეჩერების მექანიზმის მომდევნო ანგარიშის ფარგლებში. ევროკავშირის უმაღლესი წარმომადგენელი საგარეო საქმეთა და უსაფრთხოების საკითხებში კაია კალასი განმარტავს წერილის შინაარსს, რომელიც საქართველოსთვის რეკომენდაციებს მოიცავს და შესრულების ბოლოვადად აგვისტოს ბოლოს სახელდება. კალასმა წერილის გარკვეული პუნქტები დაასახელა, რაც შეეხება ევროკავშირის რეაგირებას თუ რეკომენდაციები არ შესრულდება. კალასის თქმით, ამას შედეგები მოყვება, რათა საზოგადოებამაც დაინახოს, რომ მისი მთავრობა ევროპულ გზაზე არ არის და კანდიდატის სტატუსს სერიოზულად არ აღიქვამს. კერძოდ, კალასის თქმით, არის რეკომენდაციები, რომლებიც გადაეცა საქართველოს ვიზის შეჩერების ანგარიშში. საქართველოსადმი გაგზავნილ წერილს, რაც შეეხება, როგორც იცით, უვიზო მოგზაურობის რეჟიმი საქართველოსთვის 2017 წლიდან გვაქვს. ეს დიდი სარგებელია, რომელსაც ევროკავშირი აძლევს ქვეყნებს და შესაბამისად არის რეკომენდაციები, რომლებიც გადაეცა საქართველოს ვიზის შეჩერების ანგარიშში. ამას მთლიანად არ წავიკითხავ, აქ უბრალოდ აღვნიშნავ რაღაცეებს. მაგალითად, ვალდებულებები, რომლებიც საქართველოს მთავრობას აქვს უზრუნველყოს და დაიცვას საქართველოს ყველა მოქალაქის ფუნდამენტური უფლებები, მათ შორის შეკრებისა და გამოხატვის თავისუფლებები, პრივატულობის უფლება, საჯარო საქმეებში მონაწილეობის უფლება და ასევე დისკრიმინაციის საკრძალვა. ეს მხოლოდ ერთი პუნქტია. კიდევ 8 მსგავსი პუნქტია, ასე რომ ვინაიდან მათ ეს დედლაინი მიეცათ აგვისტოს ბოლომდე, ამის შესასრულებლად კითხვაა, როგორ რეაგირებას მოახდენთ თუ რეკომენდაციები არ შესრულდება და როდესაც გვესმის მაგალითად, რომ 8-დან 7 ოპოზიციონერი ლიდერი ციხეში ჩასვეს, ეს არ შეესაბამება პირველ პუნქტს, რომელიც აღვნიშნე. ასე რომ აქამდე პოზიცია გქონდა, რომ არ გვინდა ქართველი ხალხისთვის ზიანის მიყენება უვიზო მიმოსვლის გაუქმებით, რომელსაც მართლა აქვს მათთვის მნიშვნელობა. თუმცა ამავდროულად ეს ასევე ევროკავშირის სანდოობის საკითხია. თუ ეს რაღაცეები გვაქვს და ეს სარგებლიანი რამეა, ბონუსია, რომელსაც ქვეყანას ვაძლევთ, რომელიც არ ასრულებს პირობებს. ამას შედეგები მოყვება, რათა საზოგადოებამაც დაინახოს, რომ მთავრობა ევროპულ გზაზე არაა და კანდიდატის სტატუსს სერიოზულად არ აღიქვამს. ევროკავშირის საგარეო საქმეთა მინისტრების საბჭოს ხდომაზე გაკეთებული განცხადებების შეფასებების თემაა პოლიტიკურ სპექტრში. ქართულ ოცნებაში წინასაარჩევნოდ შანტაჟის მორიგ მცდელობაზე საუბრობენ. ხელისუფლება ამბობს, რომ ბრიუსელი ცდილობს ვიზა ლიბერალიზაციის საკითხი ქართველი ხალხის მიმართ ზეწოლისთვის გამოიყენოს. ვინაიდან საქართველოს უარი თქვა, რომ გამოყენებული ყოფილიყო ჩვენი სახელმწიფო სატელიტ ქვეყნად პროქსი ომში. აქედან გამომდინარე შეიცვალა ეს განწყობები ევრობიუროკრატების მხრიდან და ამის შემდეგ მუდმივ რეჟიმში ცდილობენ, რომ ჩვენ დაგვსაჯონ, დაგვასანტაჟონ, დეზინფორმაციის და უსაფუძვლო ბრალდებების ნიაღვარი მოდის ჩვენი მიმართულებით და ეს შანტაჟი გრძელდება. სურსათის ეროვნული სააგენტოს თბილისის საქალაქო სამსახურის ინსპექტორებმა რძის გადამამუშავებელი არალეგალური საწარმო გამოავლინეს. შეპესეს სანდო ეკონომიკურ საქმიანობათა რეესტრში რეგისტრაციისა და სურსათის ეროვნული სააგენტოს შესაბამისი აღიარების გარეშე საქმიანობდა. ამავდროულად ინსპექტირებისას დადგინდა, რომ სურსათის წარმოებისას დარღვეული იყო ჰიგიენური ნორმები და სურსათის უვნებლობის დადგენილი მოთხოვნები. ამოღებული და დალუქულია 419 კილო მაწონი, 10 კილოგრამზე მეტი ყველი და 110 ლიტრი რძე. კანონმდებლობის შესაბამისად მეწარმე დაჯარიმდა და საწარმოო პროცესი შეუჩერდა.
ლაგოდეხის მუნიციპალიტეტში არქეოლოგებმა ადრეული ქრისტიანული ხანის უნიკალურ ტაძარსა და ნივთებს მიაგნეს. სოფელ გელათში არქეოლოგიური სამუშაოები მოსახლეობის ინიციატივით დაიწყო. პროცესში სპეციალისტების გარდა ჩართული არიან თავად ადგილობრივებიც. აღმოჩენილი უძველესი ნივთები ლაგოდეხის ისტორიულ მუზეუმში განთავსდება. ძეგლი წარმოადგენს ადრე ქრისტიანული ხანის ნაგებობას. ანალოგიური ძეგლი მოიძებნა მხოლოდ დმანისის სოფელ ვარდისუბანში. ძეგლი ნამდვილად მნიშვნელოვანია და ადრე ქრისტიანული ხანის საქართველოს ისტორიაში კიდევ ერთ ფურცელს დაწერს. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი დონალდ ტრამპი აცხადებს, რომ ეწინააღმდეგება უკრაინის მიერ მოსკოვზე თავდასხმების იდეას. ტრამპმა ამის შესახებ ჟურნალისტებთან ისაუბრა. დონალდ ტრამპმა ასევე უარყო უკრაინისთვის შორმანძილზე მოქმედი იარაღის გაგზავნის განზრახვები. ამას არ ვაპირებთ, აღნიშნა ამერიკის პრეზიდენტმა. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა კიდევ ერთხელ განაცხადა, რომ ვლადიმერ პუტინით იმედგაცრუებულია. ნახავ, რა მოხდება პრეზიდენტ პუტინთან. 50 დღის შემდეგ თუ შეთანხმება არ იქნება, ეს ძალიან ცუდი იქნება. ტარიფები შემოვა და სხვა სანქციებიც, განაცხადა ტრამპმა. ევროპა ვერ აწარმოებს ისეთი იარაღს, რომელიც უკრაინაში ბრძოლის ველზეა საჭირო, განაცხადა ამერიკის შეერთებული შტატების მუდმივმა წარმომადგენელმა ნატოში მეთიუ ვიტაკერმა Fox News-თან ინტერვიუში. მისი თქმით, სწორედ ამიტომ შეიმუშავა ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა გეგმა, რომლის თანახმადაც ვაშინგტონი ევროპას უკრაინის ბრძოლის ველზე საჭირო იარაღს მიაწვდის და ხარჯებს თავად ევროპელები დაფარავენ. ევროპაში რეალობა ისაა, რომ მათ უკრაინაში ბრძოლის ველისთვის ან ევროპაში პოტენციური ომისთვის საჭირო შეიარაღების წარმოება არ შეუძლიათ. შეერთებული შტატები ამ შეიარაღების სისტემების მთავარი მწარმოებელია. ის გადასცემს მათ ევროპას, ხოლო ევროპა ამაში ფულს გადაიხდის, თქვა ვიტაკერმა. იტალია უკრაინისთვის ამერიკულ იარაღს არ შეიძენს. ინფორმაციას იტალიური გამოცემა La Stampa ავრცელებს. როგორც ჩვენი მთავრობის ხელმძღვანელობა აცხადებს, იტალია ასეთ სტრატეგიას მხარს არ უჭერს. წერს გამოცემა და აღნიშნავს, რომ ამ ინიციატივაში მონაწილეობისთვის რომს საბიუჯეტო სივრცე პრაქტიკულად არ აქვს. აღსანიშნავია, რომ იტალიამდე ამერიკულ ინიციატივაზე უარი საფრანგეთმა, უნგრეთმა და ჩეხეთმა განაცხადეს. ისრაელის თავდაცვის ძალებმა დაადასტურეს, რომ სირიის პრეზიდენტის სასახლის მახლობლად დარტყმა განახორციელეს. თავდასხმის ამსახველი ვიდეო კადრები ისრაელის თავდაცვის ძალებმა სოციალურ ქსელში გამოაქვეყნეს. ისრაელის თავდაცვის ძალებმა სირიის რეჟიმის პრეზიდენტის სასახლის ტერიტორია დაბომბეს, აღნიშნულია განცხადებაში. ისრაელის თავდაცვის ძალებმა ასევე დაადასტურეს, რომ სირიის დედაქალაქზე განხორციელებული თავდასხმების დროს სირიის თავდაცვის სამინისტროს შტაბ-ბინა დაბომბეს. სირიის ჯანდაცვის სამინისტროს ცნობით, დამასკოში ისრაელის მიერ განხორციელებული დარტყმების შედეგად 9 ადამიანი დაშავდა.